აუცილებლად. ახლა კი გაგაცნობთ სვანეთში მცხოვრებს, რომელიც ცხოველების მიმართ ძალიან ზრუნველი და მოსიყვარულეა, სამ ძაღლს, ცხენს, ძროხებსა და რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, არ ჩსულის. საბა გვარმიანი ჯერ კიდევ 13 წლის იყო, როდესაც ტყეში შეშინებული ეს შლიქოსანი ცხოველი იპოვა, იმის მერე როგორც თავად ამბობს, ფუფუნებაში ზრდის და განებიბრებული ყავს უფრო ვრცლად. საბა და მისი ერთგული მეგობრების შესახებ ჩვენი ჟურნალისტი სალომე კახეთელიძე თავის სიუჟეტში გვიამბობს. Amira, interesi psahla. Obu. Kebi e pkhani bala. Zemu Svanetshi. Alpur mtebshi chaphul sopel Nakras silamazis garda ერთი ოჯახის ისტორიითაც იცნობენ. ბუნებასთან ერთად ტურისტები აქ საბა გვარმიანის სახლს სპეციალურად სტუმრობენ. სამი წლის წინ მან ოჯახის ახალი წევრი არჩვი იპოვნა. დილი თუ ავდექი გამოვედი და ძაღლების ყეფის ხომ ესმონდა ტყეში რო ავედი დავინახე ეს პატარა არჩვი იქნებოდა 3-2 წლის ყველაზე დიდი და ეშინოდა ძაღლებიც რო ყეფნენ ცოტა პატარა ნაკმენებიც ჰქონდა მაგრამ შემდეგ მომაჩემს დაუძახე. Ჩამოვიყვანით სახლში და ეს პატარა ჭრილობებიც დავუმუშავეთ. საწოლში გვიწვებოდა მე ღამით ხანდახან ჩამოვრუნდო და რქებს მიტყამდა რაღაცა ისე მოვიძებდა. სახელი ობლად დავარქვით, იმიტომ რომ მშობლები არ ყავს და ობლად გაიზარდა. მართალია ობულია, თუმცა ზრუნველ პატრონს განსაკუთრებულად განებივრებული ყავს. ძირითადად ვაჭმევთ ურსაც და ნუ ცოტა ტკბილსაც შოკოლადებსაც ჭამს ხოლმე. ტყეში რო დარბის ისეთი არა, უფრო ფუფუნებაში არის, აგერ ქორწილებშიც ყოფილა და ზუფრებზე ზურბენიან. ესე იყო ჩემი მეზობლის ქორწილი და წავიყვანეთ იქ, იმიტომ რომ ანუ ახალი მოყვანილი ყავდა, ეს პატარა იყო და სახლში ხარტოვებდით მანტო. ზუფრებზე დაიწყო სირბილი და ხალხი ყველა მაგას აქცევდა ყურადღებას და ქორწილზე არ ფიქრობდნენ ფაქტიურად და გაკვირვებულები იყვნენ. ნუ უკვე 3 წელია, რაც საბას და მის ობოლას ერთმანეთის გარეშე ვერ წარმოუდგენიათ. დროის უმეტეს ნაწილს ერთად ატარებენ. მცირეხნიანი განშორებაც კი მათთვის განსაკუთრებულად რთულია. თამაში როცა უნდა, მეც თვითონ 4 ფეხზე ვდგები რაღაც ეგრე დავხტუნავ და თვითონაც წეს მე ეს რაღაცა. სკოლაში რო იჯექი, იმდენად მე მიხებოდა ხოლმე, რომ გაკვეთილსაც ვერ ვგებდი ხოლმე და მე ჩხუბებოდი მასწავლებლებს, ავტოვებდი ობოლას, ძალიან მენატრებოდა. სახში მყავს ძალიან ბევრი ცხოველი და მათ შორის არის ეს არჩვი, ანუ იგივე ეგრეს წოდებული ფსიტი. ის მოდი, მოდი, მოდი. მოდი, ლეს, მოდი. მართალია არჩვის აწელში აღარ უძავს, თუმცა იმის გამო რომ საბას აზრით პატარა ლეკვებს გარეთ ძალიან ცივად, მის ოთახში ობოლას ადგილი ახლა უკვე სამმა ლეკვმა ჩაანაცვლა. თავისთავად დიდი წარმოდგენა აქვს რა დრო ნახეს როხებმა გაკვირვებულები იყვნენ. ეს როდესაც გაიზარდა უკვე დაჩაგურა დაიწყო იმათი და რქენს ანუ და ამიტომ ბრუსელში ვაბამთ რომ არ ურკინოს და რამე არ დაუშავოს. ჯაჭს რო ხსნი არ მიდის მშობლები გგონი ვართ მაგის. ნუ ახლა იმიტომ ყავს დაგმული რომ ანუ ეზოდანაც გადის და როგორც ასეთი ჩვენ ძაღლებთან მიჩვეული რომ იყო მეზობლებს ანუ დიდი ძაღლები ყავთ და ანუ მეშინია რომ დაგლიჯონ თავს არ უფრთხილდება და მიდის ჩვეულებრივად იმასთან როგორც ჩვენ ძაღლებთან იყო ადრე და მაგიტო არ უშებ და ზაფხულში სულაგერა, იმიტომ რომ ზაფხულში არ გადის მინდორიც აქვე აბალახობს. გვარმიანების ოჯახი ადრეც პოპულარული იყო. ყველა მიცოდა, რომ სახლში დათვისბელს განსაკუთრებულ პირობებში ზრდიდნენ. ჩემი ოჯახისთვის ცხოველების მოშინარება არ არის უცხო, იმიტომ რომ მამაჩემსაც ძალიან უყვარს ცხოველები და მე პატარა ვიყავი, დათვიყავდა მამაჩემს, ბელი დაიჭირა და 3 წლამდე გაზარდა, ისიც პატარა ბავშვი ვიყავდა, ლოგინში ყავდა ისიც. აქ იყო ახლოს პატარა ტბა და ანუ იმდენად მაიმუნი იყო რომ ანუ მარტო გოგოების დასაცმელებს იღებდა და ანუ გამოქონდა შორს და ზედაზდებოდა და მე ვერ ამოდიოდნენ ტბიდან ისინი და მაღაზიებში შედიოდა სნიკერსის თაროები რომელი იყო იცოდა თას და არტყამდა იღებდა და ვალს გვიდებდა ანუ ამას მაღაზია არც ნახია მაგრამ ნუ ვალს არ გვადებს სკოლის გარდა 16 წლის საბას მუდმივი საფიქრალი მისი ერთგული მეგობრები არიან. სწორედ ამიტომ მომავალი პროფესია უკვე არჩეული აქვს.
სამომავლოდ მიფიქრია, რომ გამოვიდე ვეტერინარი, იმიტომ რომ ანუ ცხოველების მიმართ ასე დამოკიდებულება მაქვს და ანუ მინდა რომ გადავარჩინო და მოვარო ცხოველებს და ნუ იზრუნო მათზე. Წარმატებები შენ სურვილებში და არ ვიცი, ალბათ გენდომება და გამოხვალ კიდეც ძალიან კარგი ვეტერინარი. მაგრამ დარწმუნებული რომ ძალიან ჰუმანური ადამიანი იქნება საბა. კი, ეს იგრძნობა კიდევაც, ძალიან მაგარი სვანეთის, ძალიან მაგარი საბა იყო ჩვენი გმირი.